დაგესალმებით საქართველოს რაგბის კავშირის დასავლეთ საქართველოს საქმიანობის კოორდინატორი იოსებ დიაკონიძე. ეს ლეტერში დიდი ზეიმი გვაქვს. ტრადიციის სამეფ აქ ტარდება ყოველ წელიწადს აპრილის თვეში 25 აპრილს არის დაბადებული ლეგენდარული მორაკბი ოლეგ ლიპატელიანი, რომელიც ახალსაც ატარებს ეს კომპლექსი, აქ მემორიალური დაფა აგერ არის გადაგებული, წინა წელს გავაკეთეთ. ტარდება დასავლეთ საქართველოს ფესტივალი ჩვენი ოლეგ ლიპატელიანის სახელობის. ფესტივალში მონაწილეობს დასავლეთ საქართველოს ყველა ქალაქები. ეს აქარია ჩემსული ლაჩუკი, ბათუმი, ამბრულაური, ენტეხი თავისთავად, ქუთაისი, აბაშა, სენაკი. თითქმის ყველა 22 გუნდია მთლიანად ჩამოსული, სადღაც 300-მდე ბავშვი მონაწილეობს. ეს არის ფესტივალი, რომელიც მიზნად ისახავს ბავშვების პოპულარიზაციას რაგში, ყველა სოფელში, ქალაქში. ხუთი უნდა ავაგდოთ და ჯანსაღი ცხოვრების წესი დავამკვიდროთ. შედეგები ყველა გამარჯვებულია და ყველა ჯილდოდება სამახსოვრო სიგელებით. ანუ განსაკუთრებული აქცენტი. განსაკუთრებული ეს არის სასწავლო პროცესის გაგრძელება, როგორც აღნიშნე, პოპულარიზაციას ისახავს მიზნად დასავლეთ საქართველოში. დასაკეთებელი 34 ქალაქში გვაქვს გახსნილი რაგბი ჯგუფები დასავლეთ საქართველოში. დიდი მადლობა.